მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია, ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი გადაცემის წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ ვაქცინაციასთან დაკავშირებით, COVID-ის საწინააღმდეგო ვაქცინაზე, თუ რა არის ზოგადად ვაქცინა, როგორ მიმდინარეობს ვაქცინაციის პროცესი ჩვენს რეგიონში, სამცხე-ჯავახეთში და კონკრეტულად ახალციხეში, რა გვერდითი მოვლენები შეიძლება ქონდეს და ასევე რამდენად მნიშვნელოვანია ვაქცინის ჩატარება. გადაცემის სტუმარი კი გახლავთ ახალციხეში კლინიკა იმედის დირექტორი გიორგი ბარძიმაძე. მოგეხსენებით ბატონო გიორგი, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით თქვენ, მივესალმებით თქვენს მსმენელებს და მაყურებლებს. მადლობა. ბატონო გიორგი, თქვენი კლინიკა ერთ-ერთი პირველია, სადაც უკვე დაიწყო მედპერსონალის, ასე ვთქვათ, ვაქცინაცია და თქვენც ერთ-ერთი პირველი ხართ, ვინც უკვე ჩაიტარეთ COVID-ის საწინააღმდეგო ვაქცინა. ამასთან დაკავშირებით პირველ რიგში რომ გითხრათ, თავს როგორ გძნობთ და რაიმე გვერდითი მოვლენები ხომ არ გამოიხატა და როდის ჩაიტარეთ თქვენ რა დღეს და რამდენი დღეა გასული? დიახ, ვაქცინაცია დაიწყო 15 მარტს. ჩვენი კლინიკა რეგიონის მასშტაბით ახორციელებს აცრებს, COVID საწინააღმდეგო აცრებს. პირველი, როგორც ვთქვი, ჩვენი რეანიმატოლოგიური განყოფილების უფროსი აიცრა, შემდეგი მე ვიყავი. უნდა გითხრათ, რომ არანაირი გვერდითი მოვლენა ან გამოვლენა ჯერჯერ ამ ეტაპზე არავის ჩვენ არ გამოგვლენია. იყო ერთი ექიმი, რომელსაც ჰქონდა ტემპერატურული რეაქცია, ნუ ეს ჩვეულებრივი მოვლენაა ვაქცინაზე, დანარჩენი ყველა პერსონალმა, ვინც ჩაიტარა, თავს კარგად გრძნობს, მუშაობს და აგრძელებს ცხოვრებას. გასაგებია. ქვეყანაში, როგორც ვთქვით, უკვე შემოსული AstraZeneca-ს ვაქცინა, რომელზეც, ასე ვთქვათ, მსოფლიოს მასშტაბით ცოტა სხვადასხვა მოსაზრებები არის და თქვენც ეს ვაქცინა გაიკეთეთ. ან ამაზე კიდევ ერთხელ რომ ვისაუბროთ, აი აუხსნათ ზოგადად რა არის ეს AstraZeneca და როგორი ვაქცინა და ეს მითები რაც არის და ასე ვთქვათ, იმაზეც რომ ვთქვათ ორი სიტყვით. კი ბატონო, მოგახსენებთ, AstraZeneca არის ერთ-ერთი წამყვანი გლობალური ბიოფარმაცევტული კომპანია. ეს აწარმოებს სხვადასხვა მედიკამენტებს, აწარმოებს კარდიოლოგიურ მედიკამენტებს, გასტროენტეროლოგიურ მედიკამენტებს, აწარმოებს ონკოლოგიურ მედიკამენტებს, პულმონოლოგიურ მედიკამენტებს. ეხლა ვინც მომხმარებელია და უშუალოდ იცის ეს მედიკამენტები, აი ბეტალოკი, ზოკი თუ გაგიგიათ, ბეტალოკი, ძალიან ბევრი პრეპარატია, რომელსაც ეს კომპანია აწარმოებს, შემდეგ აკვირდება, შემდეგ და ძალიან დიდი ქსელია და კომერციულ გაყიდვებს და ასე შემდეგ აწარმოებს ეს კომპანია. რაც შეეხება ვაქცინას, ვაქცინას ძალიან მოკლე დროში შეიქმნა შედარებით, ასე ვთქვათ, და კვლევები, რომლებიც AstraZeneca-მ აწარმოა სამ ქვეყანაში, ინგლისში, ბრაზილიაში, სამხრეთ აფრიკაში და იქიდან დადო ის შუალედერი შედეგები, სადაც ვაქცინის ეფექტურობა მიაღწია 90-დან 95%-ამდე. აი ეს არის ვაქცინის ეფექტურობა, ეს არის AstraZeneca და ხდება აი ამ ვაქცინით აცრა ამ ეტაპზე საქართველოშიც. გასაგები. ზოგადად ვაქცინის გაკეთებასაც, ასე ვთქვათ, თავისი სჭირდება ექიმებისგან, ანუ გადამზადება. თქვენ თან რამდენი ექიმი არის, იმიტომ რომ თქვენ ჩაერთეთ პირველი ჩვენს რეგიონში, თქვენი კლინიკა, იმედის კლინიკა, და რამდენი ექიმია, ვინც უშუალოდ ატარებს და როგორ მოხდა მათი გადამზადება? დიახ. ანუ ჩვენ კლინიკაში არის ორი ბრიგადა, არის ბრიგადაში არის ექიმი, ექთანი ამცრელი ვაქცინატორი და რეგისტრატორი. ორი ბრიგადა და ჩვენ ვახორციელებთ 10-დან 18 საათამდე დღეებია გამოყოფილი ვაქცინაციას. ეს ხალხი დატრენინგდა, შესაბამისად იციან ყველა მოვლენების შესახებ, რა შეიძლება იყოს, რა რამდენი ხანი უნდა დააკვირდეთ. Ну, 9 საათის განმავლობაში პაციენტის დაყოვნება ხდება კლინიკაში აცრის შემდეგ და თუ არაფერი არ იყო გვერდითი მოვლენა, შემდეგ ხდება მათი გაშლა. აი პირველ რიგში, როგორც უკვე ყველასთვის ცნობილია, ექიმები იცრებიან მედპერსონალის აცრა ხდება COVID საწინააღმდეგო და თქვენს კლინიკაში უშუალოდ რომელ რიცხვში დაიწყეთ, უკვე რამდენი ექიმი არის აცრილი და როგორ გაგრძელდება, აი რასაპირებთ სამომავლოდ და ისიც რომ გითხრათ, უკვე ერთი პარტია უკვე ჩატარდა და განმეორებით როდის უწევთ უკვე მეორე დოზის მიღება? კარგით.
გიპასუხებთ, ანუ წეანაღვნიშნეთ 15 მარტს დაიწყო ჩვენ კლინიკაშიაც რა, პირველი 10 პაციენტი, ნუ 10 რატო ვამბობ, უნდა 10 დოზიანია, როგორც მოგეხსენებათ ფლაკონი, ვცდილობთ რომ შევაგროვოთ 10 პაციენტი და შემდეგ უпростоრად პაციენტს აცრენ, აცრა უნდა სამედიცინო პერსონალი და შემდეგ ხორციელდება ვაქცინაცია. ხვალისთვის არის დაგეგმილი, უკვე შევსებულია. აი ეს პირველის შემდეგ მეორე პარტია ხვალისთვის დაგეგმილია, უკვე შევსებულია 10 ადამიანი და შემდეგ ასე გაგრძელდება ეტაპობრივად. გვაქვს ორშაბათი, ოთხშაბათი, სპეციალური დღეებია, ორშაბათი, ოთხშაბათი, პარასკევი და შაბათს არის 10-დან 18 საათამდე. ეს დღეებია გამოყოფილი, შეივსება 10 მსურველი, მოხდება ვაქცინაცია. ჩვენ ვცდილობთ რომ თუ არ შეივსება, ასე ვთქვათ, ჩვენ რეგიონის მასშტაბით ვახორციელებთ ამ აცრებს. თუ არ შეივსება, შემდეგ ჩვენი სამედიცინო პერსონალი ჩაემატება და აი ასე ვცდილობთ რომ გავაკეთოთ, არ გავაცდინოთ, ასე ვთქვათ. ანუ მხოლოდ ჩვენი კლინიკის მედპერსონალი არის შეება ამ შემთხვევაში. რეგიონის მასშტაბით ჩვენ კლინიკაში შესაძლებელია აცრა. მოსახლეობის მოსახლეობას ვაქცინაციასთან დაკავშირებით მოკლედ სხვადასხვა მოსაზრებები აქვს და აი თქვენ რას ფიქრობთ ზოგადად ვაქცინასთან დაკავშირებით? როგორი დამოკიდებულება აქვთ მუნიციპალიტეტში თქვენი მხრიდან თუ მოხდა აი ადგილობრივების ასე ვთქვათ მოსაზრებების მოსმენა? კლინიკის დირექტორი ბრძანდებით და ასევე ბევრი თანამშრომელი ყავთ. რას ფიქრობენ მოსახლეობა ვაქცინასთან დაკავშირებით და თქვენი მხრიდან თქვენი კლინიკიდან ხომ არ დაწყებულა ასე ვთქვათ PR კამპანია ვაქცინასთან დაკავშირებით? პირადად ჩემი აზრით მოგახსენებთ რომ ვაქცინაცია რა თქმა უნდა აუცილებელია. ნუ მე ასე ვფიქრობ. სხვა აქ მე პირველ ეტაპზე მედიკოსები იცრებიან, ექიმები, სამედიცინო პერსონალი, ისინი რა თქმა უნდა თავიანთ შეხედულებებს და გადაწყვეტილებებს გაიზიარებენ. მათ რა ვიცი ხა მე რჩევა ჩემგან ვერა, მაგრამ მოსახლეობისთვის ვიტყოდი რომ კი ბატონო, რა რჩევა იქნება, მოდი ვენდოთ ოფიციალურ ორგანიზაციებს, ხო, როგორც არის ჯანმრთელობის დაცვის ორგანიზაცია, ჯანდაცვის სხვადასხვა ქვეყნების სამინისტროები, სადაც ოფიციალური ვერსიები ქვეყნდება, სადაც ჩატარებულ კვლევებზე არის, ასე ვთქვათ, პასუხები, იმიტომ რომ დღეს ტელევიზიით, ინტერნეტით ყველა შეუძლია რაღაცა აზრი გააფიქსიროს, გამოთქვას და ეს არ ვიცი ხა სარწმუნო რამდენად იქნება. ამიტომ ვენდოთ აი ამ ოფიციალურ ორგანიზაციებს დღესდღეობით ყველა საერთაშორისო აი ჯანმო და სხვადასხვა ორგანიზაციები აღიარებენ ამ ვაქცინის უსაფრთხოებას და მის მაღალ ეფექტურობას. კი ბატონო, გიპასუხებთ რომ იყო რაღაცა 30 შემთხვევა ჰოლანდიაში, ხო, გაიგეთ რომ 5 მილიონი აცრილიდან ჰოლანდიაში 30 ადამიანს, 5 მილიონიდან 30 ადამიანს გამოუვლინდა რაღაცა პრობლემა სისხლის შედედებასთან დაკავშირებით. Ну ეს რანაირი ციფრია? 30 5 მილიონთან ალბათ ხდებით, ეს 6-10%-ია და ანუ არავინ არ დაიყო, უბრალოდ სისხლის შედედების გართულება მოხდა. და საქართველოში 276,000 მე მგონი დაავადდა და 3600-ზე მეტი გარდაიცვალა. ხო შევადაროთ, რა მოხდა იმ შემთხვევაში, რა ხდება ეხლა, ხო? სადღაც საქართველოს მოსახლეობის 7-10% დაავადდა და მათგან აი 3600 დაღუპული მივიღეთ. აი ეს რისკები უნდა გავთვალოთ, შევადაროთ და მივიღოთ ეს გადაწყვეტილებები. აი ეს იქნება ჩემი რჩევა. აი თქვენ ისაუბრეთ ეხლა თქვით რომ გართულება, რაი ჩვენ გაინტერესებს, რა გართულება შეიძლება ქონდეს გვერდით იმოვლენა, იმიტომ რომ ყველა ვაქცინას ახასიათებს პირველი შემთხვევა არ არის და თქვენთან დაფიქსირდა მაგალითად ტემპერატურა ერთ ექიმში და ზოგადად რა გვერდით თუ არის უკვე შესწავლის ამ ასტრაზენეკასთან დაკავშირებით და კოვიდის საწინააღმდეგო ვაქცინასთან დაკავშირებით გვერდით იმოვლენები. რადგან ბევრი სხვადასხვა რაღაცა შეშინიათ მაინც მოსახლეობას. ა როგორც დასაწყისში აღნიშნე, ასტრაზენეკამ ინგლისში, ბრაზილიაში, სამხრეთ აფრიკაში ჩაატარა კვლევები, სადაც 12000 მოხალისეზე, ადამიანებზე უკვე აი ბოლო ეტაპი რა თქმა უნდა, მოხალისეზე ეს კვლევები კიდევ გრძელდება, კიდევ აკვირდებიან ამ ადამიანებს, მაგრამ შუალედური დასკვნა დაიდო, შუალედური აქ იყო სხვადასხვა სქესის, კანის ფერის და ასე შემდეგ ადამიანები სხვადასხვა ასაკის რა თქმა უნდა და დაედო ეს შუალედური შედეგები. და რა იყო აი ესე ვთქვა ხშირი რაღაცა გვერდითი მოვლენა, ხო, ამ ვაქცინაზე იყო სადღაც 60%-ამდე იყო რომ ნანემსარი ეთკინავი, ნუ
ალბათ ეს რა ვიცი ჩვეულებრივი მოვლენა ნევსი მინდა აღნიშნო ჩემ პირადად მე ნევსი ისეთი თავისი ის მოყვება რომ რა ვიცი ვერ იგრძნობს სპეციალურად სპეციალურად დიახ 60% არის აი ეს ასე ვთქვა რომ ტკივილი უნდა იგრძნო რაღაცა სადღაცა 50%-ამდე იყო რომ თავის ტკივილი იგრძნეს პაციენტებმა იყო 40% ჰიპერთერმია, ანუ ტემპერატურის მომატება ან შემცივნება და ასეთი აი ეს იყო. ეს გამოვლენებები, რომლებიც არის მსუბუქი ან უფრო ნაკლები იყო საშუალო სიმძიმით. აი გადავწყვიტოთ ეს სიმძიმე იყო, როგორც კვლევაში ჩართული ექსპერტები აცხადებენ, ალაგდა 2-3 დღეში და დაუშვათ პარაცეტამოლის გამოყენებით. აი ეს იყო ეს გვერდითი მოვლენები, რაც მივიღეთ აი ამ ვაქცინის შედეგად. ну სერიოზული გართულება არ არის სერიოზული გართულება რო იყოს აუცილებლად რა თქმა უნდა ისევ ეს ორგანოები და ორგანიზაციები მიიღებდნენ სხვა გადაწყვეტილებას გასაგებია. ბატონო გიორგი, ან პირველ ეტაპზე როგორც აღნიშნეთ, ექიმები არიან ჩართული ვაქცინაციაში. ხო არ არის უკვე ცნობილი, როდის დაიწყება მოსახლეობის, რადგან არის მოსახლეობის ნაწილი, რომელიც უკვე ელოდება და სურვილიც აქვს, რომ ჩაიტარონ ვაქცინაცია. თქვენი კლინიკა რამდენად ჩაერთვება მოსახლეობის აცრასთან დაკავშირებით და თუ არის განსაზღვრული უკვე როდიდან შეიძლება დაიწყოს ჩვენს რეგიონში და ასე თქვა საქართველოსშიც. დიახ, კი ბატონო, მოგახსენებთ, იცით რომ პირველ ეტაპზე ეს იყო სამედიცინო პერსონალი. ალბათ ეს პროცესი გაგრძელდება, ამას მე ამას უფრო გიპასუხებთ ალბათ ის კომპეტენტური ხალხი, ვისაც ახორციელებს ამ ვაქცინის შემოტანას შესყიდვას, როდის დაიწყება. მე ვფიქრობ, რომ რაღაცა რიცხვები უკვე გამოცხადა შემდეგი პარტია ამ დროს შემოამდოს და მე ვფიქრობ, რომ მალე ჩაერთვება მოსახლეობის სხვადასხვა ნაწილი, რა თქმა უნდა შეფასებულია იქ რისკ ჯგუფებია, პირველად ვისაც დაავადებები აქვს, აქ დიაბეტური და ასე შემდეგ და ხანდაზმულები და ეტაპობრივად განხორციელდება მათი ვაქცინაცია. ჩვენი კლინიკა ჩართულია, ანუ ჩვენი კლინიკა რეგიონის მასშტაბით ჩართულია, ანუ არა მარტო სამედიცინო პერსონალი, არამედ გაგრძელდება შემდეგში გააგრძელებს ფუნქციონირებას და რეგიონის მასშტაბით შესაძლებელი იქნება, რომ ჩვენს კლინიკაში აიცრას ადამიანები აიცრან, ჩვენ გამზადებული გვაქვს სივრცეები. რა ვიცი, ალბათ იქნება, მე მგონი დაათვალიერეთ, ხო? არის სამცრელო ოთახია, ექიმის ოთახია, სადაც პირველადი გამოკითხვა ტარდება. აი, ყველაფერი საჭირო, რაც ამ ვაქცინას და ნებისმიერ სხვა ვაქცინაციას ეხება, თუმცა ამ ვაქცინისთვის კიდე განსაკუთრებული ცალკე სივრცე გამოყავით და ცალკე არის მომზადებული კლინიკა. ან გასაგები არის ჯგუფებიც ახსენეთ, რომ შესწავლილია უკვე და თქვენი მხრიდან თუ მოხდა, თუ არის უკვე ეს განსაზღვრული ჩვენს მუნიციპალიტეტში ახალციხეში ეს რისკ ჯგუფები, ვინც პირველი აიცრებიან და თქვენი მხრიდან ხდება ამის შესწავლა თქვენი კლინიკის მხრიდან? არა, ეს ჩვენი მხრიდან არ ხდება ამ რისკ ჯგუფების შორის. ჩვენი რა თქმა უნდა ვიცით, ჩვენი ბენეფიციარები ყავს, რომლებიც რა დაავადებები ეს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრებიდან იქნება, ჯანდაცვის სამინისტროდან იქნება გაცხადებული, თუ პირველ რიგში რომელი რისკ ჯგუფია აიცრება, შემდეგ რომელი რისკ ჯგუფი და ასე შემდეგ. როგორც ჩემთვის ცნობილია, პირველად ეს არის ქრონიკული დაავადებები, მე ხანდაზმულები, ეს ადამიანები, პენსიონერები და ასე შემდეგ არის საკჩამონათვალი. გასაგებია. ბატონო გიორგი, ჩვენ ვისაუბრეთ ახლა კონკრეტულად კორონავირუსის ვაქცინასთან დაკავშირებით, AstraZeneca-ზე და კონკრეტულად თუ მაი ავხსნათ თუ შეიძლება ორი სიტყვით, აი ვაქცინა რა არის და როდის შეიქმნა, იმიტომ რომ ბევრ ადამიანს კიდევ გონია, რომ აი ეს ახალი გამოგონება არის კორონავირუსთან მიმართებაში. და აი ვაქცინაზე ორი სიტყვით რომ გითხრათ. ესე იგი, ვაქცინა არის ბიოლოგიური წარმომავლობის სამედიცინო პრეპარატი, ვაქცინა. ანუ როგორ ამ უცხო სხეულზე, რომ ანტიგენზე, რომელიც არის ჩვენი სხეულისთვის უცხო, გამოიმუშავოს ორგანიზმა, ჩვენი იმუნური სისტემას ასტიმულირებს ეს ვაქცინა, რომ გამოიმუშავოს მასზე პასუხი, შეიცნოს და გაანადგუროს ეს უცხო სხეული, ეს ანტიგენი. და ეს როდის შეიქმნა, ეს რა ვიცი, ძველი მონაცემები არსებობს, რომ ეს მე-12 საუკუნეშიც თითქოს ჩინეთში არსებობდა რაღაცა ვაქცინა, რომელიც ნატურალური ოსპა, ეს ჩუტყვავილას წინააღმდეგ იყო. ნუ ეგ ასეთი გადმოცემები არის. თუმცა
სხვადასხვა დროს, მაგალითად მე-17, ну, მე-18 საუკუნეებში ეს იყო ვაქცინა შავი ჭირის წინააღმდეგ, მაგალითად, რომელმაც შავი ჭირი მოგეხსენებათ, ეს მე-6 საუკუნეში, სხვადასხვა საუკუნეში ძალიან დიდი ადამიანების რაოდენობა იმსხვერპლა. ეს არის ასობით მილიონი ადამიანები. და ეს იმსხვერპლა და ვაქცინა რისთვის არის? იმისთვის, რომ ორგანიზმი დახვდეს მომზადებული აი ამ დაავადებებს და არ იყოს გართულება, არ იყოს სიკვდილიანობა და ასე შემდეგ. ამ შემდეგ ძალიან ბევრი დაავადება, მაგალითად ტუბერკულიოზის წინააღმდეგ BCG ვაქცინა, ხო იცით, იცრებიან დაბადებისთანავე და ამ ტუბერკულიოზმა მაგალითად ევროპაში სადღაც ევროპის მოსახლეობის მე-4 იმსხვერპლა, ხო? ანუ იმის თქმა, მის შეწინააღმდეგება, რომ ვაქცინა რას აკეთებს, ძალიან მნიშვნელოვანი პრეპარატია და ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანის ზოგადად ჩვენი ქვეყნისთვისაც აი ახლა ეს და ზოგადად ვაქცინას მნიშვნელობაზეც რომ გითხრათ, არა მორი სიტყვით. Ну, ვაქცინაც ჩვენი ქვეყნისთვის და ნებისმიერი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, დაავადებული არის 270,000 ადამიანი, ხო ეს ჩვენი მოსახლეობის რა ვიცი, რამდენს ჩავთვლით, 3.5 მილიონს, სადღაც 7-10%-ია, ხო? ვაქცინირებული უნდა იყოს მაღალი პროცენტი, 70-80%, რომ შევძლოთ დავბრუნდეთ ჩვეულ ცხოვრების რიტმს, მოვიშოროთ პირბადეები, რა ვიცი, ну, ეკონომიკა მუშაობდეს, ტურისტები შემოდიოდეს, ამისთვის საჭიროა, რომ მაღალი პროცენტი იყოს მოსახლეობის ვაქცინირებული. აუცილებლად ხომ არ არის საჭირო, რომ გადაიტანოს დაავადება მოსახლეობის დიდმა პროცენტმა და ნახეთ, რომ ციფრები შემდეგს მეტყველებს, რომ დიდი პროცენტი უფრო იღუპება, ვიდრე ვაქცინისგან გამოწვეული რაღაცა მინიმალური უკუჩვენება და ასე შემდეგ არის. პირველ რიგში მადლობა ამ ასეთი საინტერესო კითხვებზე პასუხებისთვის და იქ ეთერის ბოლოს უკვე მივდივართ და კიდევ ერთხელ რომ შევაჯამოთ, კივისაუბრეთ, მაგრამ მაინც რა რჩევებს და რეკომენდაციებს მიცემდით, ვინ ჩვენ ახლა გვისმენს, გვიყურებს ჩვენს რეგიონში და არა მარტო ჩვენს რეგიონში ვაქცინასთან დაკავშირებით და შევაჯამოთ და დავასრულოთ ამით დღევანდელი ჩვენი გადაცემაც. კიდევ ერთხელ გავიმეორებთ, რომ ჩვენ ვართ ჩვენ თვითონ ამ გადაწყვეტილების მიღები ადამიანები, რა თქმა უნდა, განათლებას და ინფორმირებულობას დიდი მნიშვნელობა აქვს და მინდა კიდევ ერთხელ მოუწოდო, რომ ინფორმაცია მივიღოთ ოფიციალური ორგანიზაციებიდან, ჯანმრთელობის დაცვის ორგანიზაციებიდან და რა თქმა უნდა, მე მივიღოთ ის გადაწყვეტილება, რომ გავიკეთოთ ეს ვაქცინა თუ არ გავიკეთოთ. მე ჩემი მხრივ მოუწოდებ ყველას ამ ეტაპზე, რომ ეს ვაქცინა აუცილებელია და მე ვიცერი პირადად მოუწოდებ, რომ აიცრა. გასაგებია. მადლობა კიდევ ერთხელ, რომ დრო გამონახეთ და ჩვენი გადაცემის სტუმარი იყავით. მე ჩვენს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა გახდა და ვაქცინაცია, კონკრეტულად კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინასთან დაკავშირებით საუბრობთ, თუ რა შეიძლება, რა გართულება შეიძლება გამოიწვიოს, ზოგადად რა არის ვაქცინა და როდის უნდა ჩავიტაროთ, ასე ვთქვათ, ვაქცინა. ამასთან დაკავშირებით ჩვენი გადაცემის სტუმარი კი გახდათ კლინიკა იმედის დირექტორი გიორგი ბარძიმაძე. მადლობა ბატონო გიორგი, კიდევ ერთხელ და დაგემშვიდობებით. ნახვამდის. ნახვამდის.